არჩილ ხაბაძე ბათუმში შღენტის ნომერ პირველში მშენებარე ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო და გასართობი კომპლექსის მიმდინარე სამუშაოებს გაეცნო. მთავრობის თავმჯდომარეს პროექტის განვითარების ეტაპების შესახებ ინფორმაცია დამფუძნებელი კომპანიის წარმომადგენელმა და კომპლექსის დირექტორმა გიაბულაძემ გააცნეს. 2015 წლის 7 მარტის მდგომარეობით პროექტში უკვე დახარჯულია 60 მილიონ ლარზე მეტი. კომპლექსზე და გასართობი ცენტრის დასრულება 2016 წელსაა დაგეგმილი. პროექტის ინვესტიციები საერთო რაოდენობა მთლიანად 120 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტს შეადგენს. Информация მთავრობის პრეს-ცენტრმა გავრცელა.